ჟურნალი რიცა 50 წლის გახდა. საინტერესო წარსულისა და ისტორიის მქონე ჟურნალის საიუბილეო ნომერი აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით თბილისში გამოიცა. პრეზენტაცია საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართა, რომელსაც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე დაესწრო. ჟურნალის დაარსებიდან 50-მე წლის თავზე გამოცემულ ორენოვან ქართულ-აფხაზურ ნომერს განსაკუთრებული დატვირთვა აქვს როგორც თემატურად, ასევე ჟანრობრივად. მას მნიშვნელოვანი როლი ეკისრება აფხაზებსა და ქართველებს შორის ჩატეხილი ხიდის გამთლიანებაში. წინამდებარე ლიტერატურული კრებულის რიწას გამოცემის აუცილებლობა თვით ცხოვრებამ დააყენა, რადგან მხატვრულ სიტყვას სულ სხვა ხიბლი და თილისმა აქვს, სულ სხვა ჯადო და სინათლე. ვკითხულობთ 1975 წელს რიწის პირველი ნომრის ანოტაციაში. 1975 წელს სოხუმში ჟურნალ რიწის პირველი ნომერი გამოვიდა. 50 წლის შემდეგ კი ჟურნალის საიუბილეო ნომერი თბილისში გამოიცა. აფხაზეთში მოღვაწე ქართველი მწერლების სურვილი და ოცნება ქართული ჟურნალის დაარსება იყო. პირველ მცდელობად შეიძლება ჩაითვალოს 1968 წელს სოხუმში. გამომცემლობა ალაშარაში მოსე გვასალიას რედაქტორობით დაბეჭდილი სქელტანიანი ლიტერატურული კრებული რიცა, რომელიც თბილისში ჩატარებულ აფხაზეთის ლიტერატურისა და ხელოვნების დეკადს მიეძღვნა. ჟურნალს მისი არსებობის ისტორიაში რედაქტორობდნენ ოთარ ჭურღუნია, გიორგი სიჭინავა, გურა მოდიშარია, გივი ბერაია, საურ კალანდია, ნანა ქარდავა, ინა არჩუაშვილი. 2025 წლის რიწის რედაქტორი კი ნანა კიკალია გახლავთ. დღეს შესანიშნავი დღე არის ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, ძალიან ბევრი ადამიანისთვის, იმიტომ რომ ჟურნალ რიცა შეუსრულდა 50 წელი. მე დაახლოებით 8 წლის განმავლობაში ვიყავი რედაქტორი ამ ჟურნალის. მომიწია ომის დროსაც რედაქტორობა. ჟურნალ რიცას ჰქონდა ძალიან დიდი ფუნქცია, მხარში ამოდგებოდა მკითხველს და ეს მკითხველი იყო უპირველესად ქართული მოსახლეობა, რომ მისი ავტორები უნდა წარმოჩენილიყვნენ ყველა ერთად და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, რაც უნდა მას დაეკეთებინა, მეტი ლიტერატურული ხიდი აიგო ქართველებსა და აფხაზებს შორის. ღონისძიების ფარგლებში აფხაზეთის კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს პროექტის „მე აფხაზეთისთვის 2025 წლის გამარჯვებულებიც“ გამოვლინდნენ. პროექტი ყოველწლიურ სახეს ატარებს, რომლის მიზანია საზოგადოებამ გაიცნოს სხვადასხვა სფეროში მოღვაწე წარმატებული ადამიანები აფხაზეთიდან. ნომინანტებს შორის იყვნენ მწერალი და საზოგადო მოღვაწე, ჟურნალ რიწის რედაქტორი, 10-ზე მეტი ეროვნული და საერთაშორისო პრემიის ლაურეატი გურა მოდიშარია, ქართველი სპორტსმენი, UFC-ს ჩემპიონი ილია თოფურია, რომლებიც აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ სპეციალური პრიზებით დააჯილდოვა. დღევანდელი დღე კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ რამდენად მნიშვნელოვანია კულტურა ნდობის აღდგენის და შერიგების პროცესში. ამ ჟურნალს აქვს ნახევარსაუკუნოვანი ისტორია, შესაბამისად ამ პროცესში აფხაზეთის მთავრობა აქტიურად დაუჭერს მხარს მის განვითარებას. დღევანდელ დღეს კიდევ ერთი ღონისძიება გაიმართა. პროექტი „მე აფხაზეთისთვის“ გულისხმობდა წარმატებული ახალგაზრდების წარმატებული მონაწილეების დააჯილდოებას, რომლებმაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს აფხაზეთის კულტურის განვითარებაში. შესაბამისად მე მინდა მივულოცო მათ უსურვო წარმატებები. აფხაზეთის მთავრობა სამომავლოდ კიდევ გააგრძელებს მსგავსი ღონისძიებების ხარდაჭერას. 2025 წლის წარმატებული აფხაზეთელების სიმბოლური საჩუქრებით აფხაზეთის განათლებისა და კულტურის მინისტრმა ბექა ღვაჩლიანმა და აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის პირველმა მოადგილემ თამაზ ხუბუამ დააჯილდოვეს. მიმდინარე წლის ნომინანტები გახდნენ ანზორ კუდბა, აფხაზი მწერალი, არაერთი რომანისა და მოთხრობების კრებულის ავტორი, ელენე მიქაბერიძე, აფხაზი რეჟისორი, თორნიკე ჯობავა, ამჟამად ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილის პოზიციას იკავებს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში მეწარმეობის კურსის ლექტორია. სოფო ფანცულაია, სოხუმელი ბალერინა, ირინა ხაბურზანია, აფხაზეთიდან დევნილი წარმატებული ფეხბურთელი ქალი. მურო გაგოშიძე, ნაციონალური ბალეტ სუხიშვილების მესამე თაობის, როგორც ხშირად მოიხსენიებენ, რევოლუციური თაობის სოლისტი და ქორეოგრაფია. გიორგი ეთერია, სოხუმში დაბადებული მხატვარ მოქანდაკე. დაურ ბუავა, ბლოგერი, რომელიც ახორციელებს სხვადასხვა პროექტს ქართულ-აფხაზური ურთიერთობის აღდგენის მიზნით და საუბრობს კონფლიქტის გადაჭრის თანამედროვე გზებზე. ბაჩანა ჭანტურია, ქორეოგრაფი, აფხაზეთის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლ აფხაზეთის სამხატვრო ხელმძღვანელი. აფხაზეთელების შეკრება ნებისმიერ საკითხზე, რაზეც არ უნდა იყოს ის დღე
ყოველთვის ამაღელვებელია და ამას არ ვიცი მე სხვანაირად ვიღებ ზანად ვგზნობ რაღაცა უფრო სენსიტიურია ჩემთვის რაღაცა ბევრს სწავლობ კიდევაც მათ ურთიერთობას როგორ ეურთიერთებიან ერთმანეთს ძალიან დიდი მადლობა დაფასებისთვის ჩემს ხელოვნების მიმართ ჩვენი ანსამბლის მიმართ მადლიერება ძალიან დიდი გზნობა რომელიც აბედნიერებს ადამიანს მე ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველამ ადამიანს რომელიც 50 წლის განმავლობაში ზრუნავდა ამ ისტორიების შეგროვებაზე შემდეგ ჩვენთვის ამბად მოითხრა და ასევე ყველა იმ ადამიანს ძალიან დიდი მადლობა ვინც ჩვენს მიწაზეც ზრუნავდა და ჩვენს რიცაზეც Я хочу поблагодарить журнал «Рица». მინდა მადლობა გადაუხადო ჟურნალ რიცას იმისთვის რომ იქ დაიბეჭდა სტატია ჩემს შესახებ ვფიქრობ ეს ჩვენი ურთიერთთანამშრომლობის ნაწილია ვინც აფხაზურ თემაზე მუშაობს ყველანი ერთ საქმეს ვაკეთებთ ეს ჩვენი საერთო საქმეა ეს იყო 30 წლის წინ და შეგვიძლია გავაგრძელოთ ჯერას შევძლებთ და მინდა წინ წავიდეთ ღონისძიებას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრები, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს დეპუტატები და დევნილი საზოგადოების წარმომადგენლები ესწრებოდნენ.